გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV+-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე 102-სა და 8-ზე. თბილავი ამშენის საწარმო პარალელიზებულია თბილავი ამშენის თანამშრომლების სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით საპროტესტო აქციას მართავენ კომპანიის 120-ზე მეტი თანამშრომელი გაიფიცა. ელენე გოგბერაშვილი იმყოფება ადგილზე. ელენე, გამარჯობა. როდემდე გეგმავენ აქციის მონაწილეები გაფიცვას? Beka am დროისთვის თბილავი ამშენის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე დაახლოებით 100-ზე მეტი ადამიანია გაფიცული. მათი მთავარი მოთხოვნა ეს არის ხელფასების მატება და ასევე პრემიალური სისტემის შემოღება, რასაც დაჰპირდათ მათ ადმინისტრაცია, თუმცა პირობა ამ დრომდე არ შეუსრულებია. Როგორც ისინი აცხადებენ, თუ მათი მოთხოვნა არ იქნება დაკმაყოფილებული, ისინი პერმანენტული აქციებს გააგრძელებენ და შესაბამისად არ დაუბრუნდებიან საწარმოო პროცესს. მათი ინფორმაციით ამ დროისთვის საწარმო არის გაჩერებული, თუმცა როგორც ადმინისტრაციაში ჩვენ განგვიცხადეს, ამ დროისთვის მიმდინარეობს გაფიცული თანამშრომლების ჩანაცვლების პროცესი სხვა თანამშრომლებით, რომელიც მოიწვიეს მათ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. როგორც გაფიცულები აცხადებენ, მათი მთავარი მოთხოვნა ეს არის ხელფასების მატება. დღეობით ქარხანაში მინიმალური ხელფასი შეადგენს დაახლოებით 600-700 ლარს. შესაბამისად, მათი მოთხოვნაა, რომ მინიმალური ხელფასი გაუტოლდეს 1250 ლარს. Ჩვენ მოლაპარაკებას ვცდილობთ, რომ ვაწარმოოთ გაფიცვის სახით მინიმალურ ხელფასზე შეთანხმებით, რაც არის 1250 ლარი თანხა და ამ 1250 ლარ თანხასთან ერთად უნდა მოხდეს კომპეტენციის ფარგლებში ხელფასების მატება, სხვადასხვა პროცენტებით, რა თქმა უნდა. არ გავჩერდებით, თუ საჭირო გახდება 24 საათიან რეჟიმზეც გადავა. გაფიცვა პრემიები არ არის სანდო, პრემია შეიძლება იყოს წელიწადში ერთხელ და ისიც რამდენს დარიცხავენ ეს მათზეა დამოკიდებული. შესაბამისად ჩვენ არ ვართ ამაზე თანახმა. ჩვენი პირველი მოთხოვნა არის ხელფასები. ჩვენ გვირჩევნია რომ გქონდეს მაღალი ხელფასი, გარანტირებული ხელფასი, ვიდრე რაღაც ვიღაცას მოუნდება და პრემია დაგვირიცხოს და როცა მოუნდება დაგვირიცხოს. Როგორც უკვე მოისმინეთ, ადმინისტრაცია მზად არის, რომ გარკვეული პრემიები გამოუყოს გაფიცულ თანამშრომლებს, თუმცა როგორც გაფიცულები აცხადებენ, მათთვის მიუღებელია ის შემოთავაზებული წინადადება, რასაც ადმინისტრაცია მათ სთავაზობს. ჩვენ ვესაუბრებთ კომპანიის აღმასრულებელ დირექტორს ირაკლი გოგიბერიძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ იმ ორი მოთხოვნილი პირობიდან, რაც დაკავშირებულია ხელფასების მატებასთან და პრემიალური სისტემის შემოღებასთან, ის მზად არის ნაწილობრივ დააკმაყოფილოს გაფიცულების მოთხოვნა. ეს არის პრემიალური სისტემა. ის მზად არის, რომ დაახლოებით საპრემიო ფონდში გადაირიცხოს თითეული პროექტის შემთხვევაში 600,000 ლარი, თუმცა როგორც უკვე მოგახსენეთ, გაფიცულები აცხადებენ, რომ ეს მინიმალურ ზღვარსაც კი არსდება ადმინისტრაციის მიერ შემოთავაზებული თანხა. ადმინისტრაციაში გვითხრეს ასევე ისიც, რომ ამ დროისთვის მიმდინარეობს ჩვეულებრივი საწარმოო პროცესი თბილავი ამშენის ქარხანაში და მანამ სანამ არ დაუბრუნდებიან გაფიცულები თავიანთ სამუშაო ადგილებს, მათ ჩაანაცვლებენ ალტერნატიული სამუშაო ძალით. ამ ნაწილში ვერანაირ ნაბიჯებს ამ დღევანდელი მოცემულობით ვერ გადავთქვით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თლიანად ვართ კონტრაქტებზე დამოკიდებული, შესაბამისად შემოსავლები დასაკვირველია განაწილდება მუშაობ სამსახურეებზე და მათ კეთილდღეობასაც მოხმარდება. საშუალო ხელფასი იწყება 600-700 ლარიდან და უკვე ზემოთ 1000 ლარსაც წილდება. საწარმო არ მუშაობს. როგორ არა მუშაობს? როგორ არა? მუშაობს, აგრძელებს მიმდინარეობს ჩანაცვლების პროცესი და უკვე ეს მუშაობა ჩვეულებრივად აღდგენილია და მიმდინარეობს. ანუ ეს ხოლმე ნიშნავს იმას, რომ აღარ დააბრუნებთ მათ სამუშაოებს. არა, რასაკვირველია, მას არ გულისხმობს. როგორც უკვე მოისმინეთ, ადმინისტრაცია არაპირებს, რომ გაფიცული თანამშრომლების ის მოთხოვნა დააკმაყოფილოს, რომელიც დაკავშირებულია ხელფასების მატებასთან. როგორც ირაკლი გოგიბერიძემ განმარტა და თქვენც მოისმინეთ, ისინი დამოკიდებული არიან კონტრაქტებზე, შესაბამისად არსებული ბიუჯეტი არ აძლევთ შესაძლებლობას, რომ მოხდეს სახელფასო ანაზღაურების ზრდა. როგორც თქვენც ხედავთ კადრში, ამ დრომდე გრძელდება საპროტესტო აქცია. გაფიცულია დაახლოებით საწარმოს 100-ზე მეტი თანამშრომელი, ისინი არაპირებენ დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს მანამ სანამ ადმინისტრაცია მათ მიერ წამოყენებულ ორივე მოთხოვნას არ დააკმაყოფილებს. ბექა. მადლობა ელენე გოგბერაშვილს ინფორმაციისთვის. პარლამენტში აგრარულ საკითხთა კომიტეტის ხდომა იმართება, სადაც მიწის შესახებ კანონზე მსჯელობენ. ასევე განცხადებები გაკეთდა აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მხრიდან TBC ბანკის საქმესთან მიმართებაში. სალომე მეცხვარიშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. სალომე, გამარჯობა.
დიახ, ბექა, როგორც შენ აღნიშნე, აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ჩვენ ოთარ დანელიას ჩვენ ვკითხეთ TBC-ის საქმესთან დაკავშირებით, როგორც მან ჩვენთან საუბარში განაცხადა, მას არ ეპარება, ეჭვი და არ აქვს დამატებითი კითხვები გამოძიებასთან დაკავშირებით, რომელიც TBC ბანკის საქმეს და 10 წლის წინანდელ ტრანზაქციას ეხება. ოთარ დანელია აცხადებს, რომ თუ TBC-ის თანადამფუძნებლებს რამე აქვთ სათქმელი და რაიმე ტიპის პრობლემა აქვთ, მათ ეს ხმამაღლა უნდა თქვან ღია ან დახურულ ფორმატში, რომელსაც პარლამენტის თავაზობს. ოთარ დანელია გულისხმობს იმას, რომ ორკესტრირებული ზეწოლა, რასაც ხშირად იყენებენ TBC ბანკის თანადამფუძნებლები საკუთარი გამოსვლებისას, უნდა დასახელდეს კონკრეტული ადამიანები, ვინც აი ამ ორკესტრირებული შეტევის სათავეშია. რაც შეეხება ანაკლიის პორტს, ოთარ დანელია ამბობს, რომ მას ასევე არ აქვს ინფორმაცია, რამდენად დააზარალა ანაკლიის პორტის პროექტი მიმდინარე მოვლენებმა TBC ბანკის გარშემო, თუმცა მისივე თქმით, თუ ანაკლიის პორტის ხელმძღვანელებმა ვერ მიაღწიეს შეთანხმება საკუთარ პარტნიორებთან დაფინანსებასთან დაკავშირებით, ეს TBC ბანკის გარშემო მიმდინარე გამოძიებას არ უნდა დაბრალდეს. მე სიმართლე გითხრათ, ვერ შემაქვს ჯერჯერობით ვერანაირი ეჭვი ამ პროცესში, ვინაიდან ეროვნული ბანკი არის რეგულატორი, რომელიც აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე შემდგარი ინსტიტუტი, მათ შორის საერთაშორისო გავლენიანი ორგანიზაციების მიერ და ამ ნაწილში მეც პირადად სიმართლე გითხრათ, TBC-ის ყოფილი, ესე ვთქვათ, პარტნიორების მხრიდანაც კონკრეტული მესიჯი არ გამიგია. აი რას გულისხმობენ პირობითად, ხო? მე შინ აი თავიანთ განცხადებებში, ანუ პირობითად თუ სადმე რაიმე პრობლემას სახელი უნდა დაერქვას და მე ამ პრობლემის სახელი ჯერ ვერ გავიგე. ისინი ამბობენ, რომ ეს არის ორკესტრირებული შეტევა. ვისი მხრიდან? ნუ ამაზე არ საუბრობენ, მაშინ რაზე საუბრობთ? ანუ მარტივია, ხო? თუ პირობითად ყველაზე პოპულარული გამოთქმაა, რომ თუ არ ვიცით ადამიანს რას ტკივა, როგორ უმკურნალოთ, ხო? ამიტომ თუ არ ხმევს. თუ არ მოხდა ბატონთა, როგორ უნდა გავიგოთ რას ტკივა ადამიანს? ეს ადამიანები ყოველ შემთხვევაში ისინი გუშინ ასე ამბობენ. განხილვის წინააღმდეგი არავინ არ არის, ამიტომაც შედგა გუშინ კომიტეტი, თუმცა შესაძლოა შევაფასებთ, მე არ ვიყავი და ამიტომ გამიჭირდება, თუმცა თუ საჭიროა, შესაძლოა დახურულ ფორმატში, სხვა ფორმატში შედგეს კომუნიკაცია. ამას წინ არაფერი არ უდგამს, მე როგორც ვიცი, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მოსმენაც იგეგმება და შესაბამისად დაველოდოთ მოვლენებს. რაც შეეხება აგრარულ საკითხთა კომიტეტზე განსახილველ საკითხს, ეს არის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისების შესახებ ორგანული კანონი, რომელიც დაარეგულირებს ვის შეიძლება კონდეს მიწა საკუთრებაში. საუბარია იმაზე, რომ უცხოელებს გარკვეულწილად ეზღუდებათ მიწის საკუთრების უფლება. ოთარ დანელია დღეს აცხადებს, რომ უცხოელი, რომელიც მიწას არ დაამუშავებს, დაჯარიმდება, მომავალში კი მისი გაყიდვა მოუწევს. თუმცა როგორც აღმოჩნდა, მიწის დამუშავების ვალდებულება გარკვეულწილად იქ გავრცელდება ქართველ მესაკუთრეებზეც, თუმცა მათ შემთხვევაში სანქცია ნაკლები იქნება. არის რამოდენიმე სანქცია, რომელსაც ითვალისწინებს აღნიშნული კანონის პროექტი, მათ შორის ეს არის დაუმუშავებლობის შემთხვევაში, ვინაიდან ვალდებულება იქნება სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესაბამისი დამუშავების თვალსაზრისით, სხვა შემთხვევაში განსაზღვრულია სანქციები, რომელიც ითვალისწინებს მათ შორის საჯარიმო სანქციებს და უკიდურეს შემთხვევაში შესაძლოა განვიხილოთ ასევე გასხვისების ვალდებულება. საქართველოს მოქალაქეებისთვისაც იქნება გარკვეული ვალდებულებები დამუშავების თვალსაზრისით, თუმცა განსხვავებული სანქციები იქნება საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში, იქნება მათ შორის ხელშეწყობის მთელი რიგი პროგრამებში მონაწილეობის შეზღუდვის ნაწილში. აგრარულ საკითხთა კომიტეტზე დღეს პირველად ხდება კანონპროექტის ინიცირება ორგანული კანონის, რომლის შედგენის ვალდებულება დღის წესრიგში მას შემდეგ გაჩნდა, რაც კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ მიწის მფლობელი შესაძლოა იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქე ან სახელმწიფო გამონაკლისებს კი ორგანული კანონი დაარეგულირებდა. მადლობა სალომე მეცხარიშვილს. განვაგრძობთ საქმის კურს. ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი პორტის პროექტის დაფინანსების შეპერხების საფრთხეზე საუბრობს ლევან ახვლედიანის განცხადებით. იმ შემთხვევაში, თუ კონსორციუმის დამფუძნებლის მომუკა ხაზარაძის ირგვლივ ბოლო დღეებში განვითარებული პროცესები არ დასრულდება, ფინანსურმა ინსტიტუტებმა შესაძლოა პროექტი არ დააფინანსონ. შეგახსენებთ, რომ ანაკლის პორტის პირველი ფაზის მშენებლობა 620 მილიონი დოლარი ჯდება, საიდანაც 400 მილიონი საერთაშორისო ფინანსურმა ინსტიტუტებმა უნდა დააფინანსონ 100 მილიონს. პარტნიორო ფონდი გამოყოფს, დანარჩენი თანხის ინვესტირება კი თავად ანაკლის განვითარების კონსორციუმმა უნდა უზრუნველყოს.
პრეზიდენტის ადმინისტრაციის გათავისუფლებული 63 თანამშრომლის დასასაქმებლად საჯარო სამსახურის ბიურო 277 ვაკანტურ პოზიციას სთავაზობს, როგორც ინტერპრეს ნიუს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განუცხადეს ვაკანსიების შესახებ დეტალური ინფორმაციის გავრცელება არ შეუძლიათ, ვინაიდან სწორედ ახლა მიმდინარეობს მონაცემების დამუშავება და შესაბამის ვაკანსიებზე თანამშრომლების მისადაგება. მათივე ინფორმაციით და განმარტებით პროცესი სავარაუდოდ 1 თვის განმავლობაში დასრულდება. პარკირების საათობრივი საფასური სავარაუდოდ მინიმუმ 50 თეთრით განისაზღვრება, ამასთან თბილისის ვიცე-მერი ირაკლი ხმალაძე არ გამორიცხავს იმასაც, რომ აღნიშნული გადასახადი კიდევ უფრო გაიზარდოს. მისივე განმარტებით პარკირებაზე საათობრივი გადასახადის სისტემა 1 ივლისიდან ლესელიძის ქუჩით დაიწყება, ამასთან თბილისის ვიცე-მერმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ პარკირებაზე გადასახადის საათობრივი სისტემის შემოღების მიზანია მძღოლმა მანქანა სახლიდან სახლთან დატოვოს და საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლოს. ბიზნესმენი რეზო ჭოხონელიძე ბათუმის მერიას და თურქულ კომპანიას სასამართლოში უჩივის. საუბარია ძველი ბულვარის ტერიტორიაზე, სადაც როგორც ბიზნესმენი ამბობს, უცხოურმა კომპანიამ ყოველგვარი ნებართვის გარეშე ბაზრობა, მაღაზიები, კაფეები, სავაჭრო ობიექტები ააშენა და დღეს ეს ადგილი ყოფას ბაზრობის სახელითაა ცნობილი. ამასთან, როგორც ჭოხონელიძე ჩვენთან საუბარში განმარტავს, დავა სასამართლოში 2013 წლიდან მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე გადაწყვეტილება მიღებული არ არის. კომპანიამ დელფინის დამფუძნებელი და დირექტორი რეზო ჭოხონელიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში გითხარით რა ეტაპზეა ასე ვთქვათ ეს დავა, ვით დრო 2013 წელს დაიწყო, რომელი ინსტანციები გაიარა და შემდგომ დავის საგანი რა არის? დავის საგანი არის, რომ ამ კომპანიას აქ არა როგორ გითხათ რა არც პროექტი აქ დამტკიცებული კომპანიას არც შენებლობის უფლება არ აქვს, ისე აქ აშენებული მოღვაწეობს იმ ტერიტორიაზე უნებართვოდ ესე შეიძლება ითქვას უკვე. რომელ წელს აშენდა ის? 2012 წელს აშენდა მაგ დაწესებულება რაც გააკეთეს თურქებმა იმ ადგილას. ნებართვები საერთოდ არ არის გაცემული თუ ასე ვთქვათ გაცემულია რაღაცა კორუფციული გარიგებების გზით, რაზეც ეჭვი გაქვთ? მე მაგ ეჭვი კორუფციული გარიგება იყო და ძალიან დიდი კორუფციული გარიგება იყო, იმიტომ რომ ესეთი რამე რაც იგაკეთა იმას მე არ მგონია რომ საქართველოს მოქალაქეს და ვერ გააკეთებდნენ, იმიტომ რომ იქ არის აღებული მე ვიცი თანხა მიცემული აქვს მაგ 2 თითქმის 1 ჰექტარამდე მიწა აქვს კაც შემოღობილი ზუსტად ბათუმში ჩემი ობიექტის წინ და არის სადღაც 25 ჯერ იაფად აქვს აღებული ეს თანხაში ეს ობიექტი თურქებს. და მუშაობენ ჩვეულებრივად, არაფერი პრობლემა მაგათ არასდროს არ შექმნიათ რა. შეძელი თუ არა თქვა ამის დადასტურება სასამართლოში, ანუ რომ ინსტანციაში ახლა საქმე და რა გადაწყვეტილებები გამოიწვია? დღესდღეობით არის ძირითადად არის მესამე უზენაეს სასამართლოშია საქმე დასული. მაგრამ ორჯერ გადაუგზავნეს სააპელაციო სასამართლოს და განეხილეთ ახლა ეს საქმეო და სააპელაციო სასამართლო რატომღაც თავს იკავებს, ხან გითქვეს რომ ეს ადმინისტრაციული დავა და სამოქალაქო საქმეთა სასამართლოს არ შეუძლია განეხილოს და რაღაც პირობებით პინგ-პონგის თამაში მიდის უზენაესა და სააპელაციო სასამართლოში. პირველ ინსტანციაში შეძელით თუ არა დავის მოგება? ბატონო? პირველ ინსტანციას რა გადაწყვეტილება? პირველ ინსტანციაში შევძელით დავის მოგება, მეორე ინსტანციაში არ ვიყავით აქ რაღაც პირობების გამო და იქ წავაგეთ და ვერ გავიგიჟე რატო რა ის გაწყვეტილებაც ვერ წავიკითხე, რატო არ წაგებული სიმართლე. მაშინ ბათუმში იყო სხვა ხელმძღვანელობა რა პერიოდზე თქვენ საუბრობთ. ახლა არის სხვა ხელმძღვანელობა, ანუ გრძელდება ვთქვათ ეჭვი რა გაქვთ რომ გრძელდება ეს გარიგება? არა, ბათუმის მერიასა და თურქების შორის გრძელდება გარიგება. პირდაპირ ვეთქვი რა, როგორ გრძელდება. ეხა ახლანდელი მერი ვიც არის ბათუმის, ის არის მე არ ვიცი აპიროვნება ის. მაგრამ ცოტა ვერ არის ტალღაზე, იმიტომ ისეთ რაღაცებს იგონებს უკვე ჩვენ წინააღმდეგ დაიწყო კაცმა მუშაობა. მაგათ საერთოდ ჩვევიათ რომ უცხოელი არ შეაწუხონ, ისე ის ქართული იქნებ რაღაცაად გავაჩეროს და ვერც გამაჩერებს, მაგი იცოდეს რა. რაში გამოიხატება ეს თქვენ წინააღმდეგ? რაღაც სისულელებს გამოიტანა არაღნაგობის ხელშეკრულება შეგვიწყვიტა მე-6 წელს. თუმე გახსენებია რომ 2 წელიწადი რო არ იხდიდიო იჯარასო, ეხლა შეგიწყვიტავთო და რაღაც სისულელეები აქვს, მაგრამ მაგ სისულელებს მაგას მოვერევით, მაგი არაა პრობლემა. უბრალოდ კაცი არ არის ამ ქვეყნად მე მგონი საერთოდ ვერაზრუნებს რა ხდება და როგორ ხდება. ბატონო რეზო, თქვენ რა ზიანი გადგებათ, როდესაც საუბრობთ რომ იქ არაკანონიერად არის აშენებული კომერციული პარკები? იმათ აქვთ, ეხლა გეტყვით რა 800 კვადრატულ მეტრაზე აქვს აღებული ის თავიანთი კაფე, ბარი და რესტორანი და მაღაზიები და ყველაფერია იქ, რაც შეიძლება რომ საერთო ადამიანმა გააკეთოს და მაგ ტერიტორიაზე მაგათ პირდაპირ გეტყვით თუ ვინმე ჩამოდის რუსეთიდან ან უცხოეთიდან ან საიდანმე ტურისტი პირველ რიგში მიდის მაგათ.
ჩვენ ტერიტორიაზე უკვე კაცი შვილი აღარ შემოდის, იმიტომ ჩემი ტერიტორიიდან საერთოდ ზღვა აღარ აჩანს. იმემა ააშენეს რაღაც ციხესიმაგრესავით, იმ ჩვენი ტერიტორიიდან ჩანს იმათი მარტო კონდიციონერის გასაგრილებელი რაღაც დანადგარები, მეტი არაფერი აღარ აჩანს საერთოდ. ეს არის ამაზე მაქვს მე დავა, მეტი არაფერზე არა მაქვს დავა. კი ბატონო, გასაგებია ბატონო ეზო. ნახოთ როგორ გაგრძელდება პროცესი, პრინციპში ჩვენი ეთერი ყველა მხარისთვის ღიაა და შეგვიძლია რომ აქვე პირდაპირ ეთერში ასე ვთქვით ბათუმის მერიასაც მოუწოდოთ თუ მათ სურთ რომ ამ თემაზე კომენტარი გააკეთონ, ცხადია ჩვენ მათ დაუთმობთ საერთოდ დროს. მადლობა ბატონო ეზო თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ცხადია ამ თემას დაუთმობთ კიდევ საერთოდ დროს BMG-ის პროექტების ფარგლებში. რეზო ჭოხონელიძე იყო ჩვენი სტომარი, ბიზნესმენი. მადლობა მას კიდევ ერთხელ. გამოშვება ამით დასრულებულია 17:45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს სრულად.